ეს არის დღის არხი რადიო იმედზე ნინო მეუნარგიასთან ერთად გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას Premșudobis cu amogesalmebit, medagibrundit, stumartanertat, Mihail Bahtadzec, Mihail Luca Maharebli, Sahelovist, stomatologiuri clinici, stampuznebeli, dreșcioni stumari, Rachecheba Saubris tema, rogor mușaubens, stomatologiuri clinici, epidemii, da regulație, bisponze, mogesalmebit, vatanu Mihail. Aseve, როგორ მუშაობდით და ზოგადად როგორ მუშაობთ ეპიდემიის და რეგულაციების ფონზე, მოდით აი ამით დავიწყოთ საუბარი, გისმენთ? გისმენთ? ჩვენ მქონდა გარკვეული რეკომენდაციები COVID-ის პერიოდში, პირველ მაისამდე, და ეს რეკომენდაციები ითვალისწინებდა გარკვეულ შეზღუდვებს. Magalitat, ariko gamoqenebuli magali sichkaris bunikebi ultradgebiti da haerchalovani aparatebi. Da shesabamisat artardeboda manipulatsiebi, romizdosat tsvetebi da aerozolebi gamoiqopeda. Tiq. Shesabamisat shezguduli viqavit gegmiuri momsakhurebit. Viqavit kholot mtsvave patsientebs, romizdosat mtsvave tkivilebi aqochebdat da vatarebdit pirlat stomatologiur momsakhurebas. Gușii n-au ieșit cu pleba, rom ceva tarot gegmiuri momsakhureba. Magra. Am gegmiuri momsakhureba, scams, carpeuli, tina pirobebi, ce-n clinica și corpana și arsebuli, s-a gangebu situații, gamo, gamka, da, am infecția asta, brzolis, honiz viede. Ce s-a luat, distanțiuri, regimii de gandinare, șemții de clinica și momșaue, s-au adălevit raodenoba. Radganat, am sutieri regulații, 8 metri de dașure ba unde ai fost. S-au adălevit da. Ce s-a luat, n-a clevit paciente bis, tanhvedra hdeba clinica. Tiah, bat, un Mihail, gasa gebe, n-a clevit paciente bis, tanhvedra hdeba clinica. Și dar ce e bat, hanem șomleps, mohta tu arad, am dau șot, hanem șomleps, șem țireba. Concret, la ce e bat, hanem șomleps, șem țireba, armoctara, ara. Am pilot armoctara, droibit, ai am perioadă izganoloba și mușa obdit, ori e chimi, dar n-a ce nu, ar mușa obdit, nu ar da diodin, s-am să cușim agam clinica. Mușaoba așa uțpătia. Echla, gegmiuri momsakhurebis, aghdgenas tanhvedrit, ucve khvela ekhimi gamosulia samsakhurshi, mușaoben tsulebshi, mușaobs asistenti da mteli stafis klinikis mușaobs dges. Dar ce heba anu pas, momsakhureobis diah anazghaurebas, anu rame sheitsvala am mimartulebit. Da, nu, COVID-ul s-a întâmplat în perioada aceea, pacientele au fost în revis perioada aceea, odnau gazdili, hot pasi. Magram, ehla, gadaut spita, clinica, gadaut spita, rom, ziritadi, pasi, ara, etria, ubralot, oțilari, daemata, echipirebis, pasi, momsakhurebas. Ceulebri, momsakhurebas. Ibat, nu, oțilari, daemata, echipirebas, da, ai echipirebas. Și ziritadat rai gulis khmeba es mkholo davshvat ekimebis davshvat ekipireba stomatologebis tu davshvat rodsats mova pacienti nu pirbade gasagebia ai da khalati tunda aghiqiros tu rame kide igulis khmeba ai covidis tsvale pirobebshi mashin pacientesats vatsmodit khalat ეხლა ეს რეგულაციებიდან ამოიღეს პაციენტებისთვის განკუთვნილი ხალათი, მაგრამ ერთი ხალით სარგებლობს ექიმი, ასისტენტი, შესაბამისად აღჭურული ჩაჩით, ფარით და ასე შემდეგ რა. ანუ ერთჯერადი მოხმარების საგნები გვაგვაცვლიათ თითოეულ პაციენტთან, ექიმს და ასისტენტს. Ibatone. Tkveni klinika aghchurulia qela autsilebeli tanamedroe teknikit. Tkven mushaobis 25-30 tsliani gamotsileba gakvt. Da rats shekheba stomatologiur servis. Anu sruli servisi tkhart tsarmodgenili da konkretulad. Diaq ai gvitkharit, diaq chamonatvale.
ჩამონათვალე გითხრათ. ესე იგი, მუშაობს ჩვეულებრივ რეჟიმში, ქირურგიული მომსახურება, ანუ კბილის ექსტრაქციები ძირითადად, თერაპიული მომსახურება, ანუ კბილის დაბჟენა, ესე იგი, რო გავშიფროთ, ორთოდონტია, ანუ კბილების გასწორება, ორთოპედია, კბილების ჩასვლა და იმპლანტოლოგია აგრეთვე. სული დათვითით. И батоно. Гасагебია და მე ვიცი რომ მედიცინის მეცნიერება დოქტორი პროფესორ ოთარ ბრეგაძე ყვასახის ქირურგია თქვენი კონსულტანტი. დიახ, ოთარ ბრეგაძე არის ჩვენი კლინიკის კონსულტანტი. მუშაობს ხეჩინაშვილის კლინიკაში ყვასახის ქირურგის განყოფილებაში, არის ასისტენტი, არის პროფესორი. უკითხავ სამედიცინო ინსტიტუტის მეხუთე კურსელებს და შემდეგ უკვე რეზიდენტებს. დიახ, ისე მინდა, ესე იგი, არსებულ რეგულაციებს მივუბრუნდე. ანუ ზოგადად მაინტერესებს, ანუ კოვიდის ფონზე შეიძლება ცოტა უცნაური იყოს, ხო, მაგრამ შემცირდა თუ მოიმატა დავშოთ პაციენტების რაოდენობა, ხა შეიძლება იფიქროთ რომ ამ კითხვას რატომ ისაო, თუმცა ნუ აი მაგალითად ჩემს ირგვლივ საახლობლოში მინდა გითხრათ რომ აი ამ პერიოდში რაღაც გარკვეული პრობლემები ამიმართულებით ჰქონდათ ადამიანებს და რაღაც ისეთ ფსიქოლოგიური მომენტი იყო, ფაქტორი იყო შიშის თუ რაღაცა, თავს იკავებდნენ სტომატოლოგთან ვიზიტისგან და რატომ ეს მართლა ასეა რეალურად, ანუ თქვენთან რა ხდება? კი, თავის შეკავება იგრძნობოდა, მაგრამ ტკივილი თავს უკვე აღარ გაკავებდნენ. შესაბამისად პაციენტების რაოდენობა, ესე იგი, მოთხოვნილება სტომატოლოგიური მომსახურების იყო დიდი, მაგრამ შეძლების დაგვარაც ვიღებდით პაციენტებს, ანუ სრულ სერვისს ახან ვერ ვანიჭებდით პაციენტს, ამიტომ გვიხდებოდა რაღაც რაღაცებზე უარის თქმა პაციენტების. კი ბატონო. ანუ მწვავე შემთხვევებს ვიღებდით, მაგრამ გეგმიური მოთხოვნილებაც იყო პაციენტებიდან, უნებოდით უარს. გასაგებია. კარგი, და ეხლა ამჟამად კონკრეტულად რა ვითარება და შემდეგ შემოდგომაზე, ნუ საუბარი იმაზე, რომ შესაძლებელია რომ აგორდეს მეორე ტალღა, ხო, წამოვიდეს კორონავირუსის და ამ შემთხვევაში დავშოთ რას გეგმავთ, რას ფიქრობთ? იცით რა არის, ამ სიტუაციაში ჩვენ ნაკლებად მომზადებულები ვიყავით თავიდან და ბევრი რაღაცის შეძენად ახლიდან დაგვჭირდა. იმედი გვაქვს, რომ აი მეორე ეტაპისთვის უკვე ვიქნებით ისეთნაირად მზად, რომ აუცილებლად ჩვეულებრივ რეჟიმში გავაგრძელებთ მუშაობას. დიახ, და აი კონკრეტულად დავშვათ, რაც შეეხება მომზადებას, აი კიდევ უფრო რაზეა საუბარი? ახჭურილობაზე. ერჯერად ხალათებზე, ნუ ინსტრუმენტების ბევრი ნაწილი ერჯერადი გვაქვს უკვე, რომ აი თქვა სტერილიზაციის რეჟიმი ცოტა უფრო თავისუფალი იყოს. ანუ მზად ვართ უკვე. კარგით. და ის ახლა დასასრულს მე აუცილებლად მინდა რომ ჩვენს მსმენელს ვუთხრა, ან პატარა ისტორია ასე ვთქვათ გავაცნო, თქვენი კლინიკა, ან თქვენის ნებართვით მე გავაცნობ თუ გნებავთ, თქვენისაუბრეთ ამაზე. ვიცი რომ 2005 წლის 31 ოქტომბერს გაიხსნა და რაღაც თავისი ისტორია აქვს. ნამდვილად 2005 წლის 31 ოქტომბერს გაიხსნა და ეს სიმბოლური დღე იყო, რადგანაც ლუკა მახარებლის ხსენების დღე არის 31 ოქტომბერი. დია. და შესაბამისად მაგ დღეს დაამთვრეთ ჩვენი კლინიკის გახსნა. დია. ნუ იმის შემდეგ ფუნქციონირებს, უბრალოდ იურიდიული სახელი შეიცვალა კლინიკამ და ეხლა გადავყვეთ ჩეპესეთ, სწორედ ლუკა მახარებლის სახელი კლინიკას არ შეუცვლია. დია, დია. და ეს ისტორია გრძელდება, მოკლედ. კარგით, ბატონო მიხეილ, მე გისურვებ წარმატებებს და დარწმუნებული ვარ, რომ რაც შეეხება პანდემიას, რაც შეეხება კორონავირუსს, ეს ყველაფერი გადაივლის, ნუ მოსალოდნელია მეორე თუ მესამე ტალღა, მაგრამ ფაქტი არის ის, რომ რაც შეეხება სტომატოლოგიურ მომსახურებას, ნებისმიერ დროს, ამით დავიწყე გადაცემა და ამით დავასრულებ თქვენთან საუბარს, რომ ნებისმიერ დროს, ნებისმიერ წამს შესაძლებელია დაგვჭირდეს სტომატოლოგთან ვიზიტი და როდესაც ანუ პროფესიონალთან მიდიხარ, ბუნებრივია რომ ეს არის ძალზედ კომფორტული და თქვენ გძანდებით ერთ-ერთი სტომატოლოგი, რომელიც ნამდვილად არის უმაღლესი კლასის პროფესიონალი. მე გისურვებ წარმატებებს და მომავალში გელოდებით სტუდიაში პირდაპირ ეთერში. მადლობა, დიდი მადლობა. გისურვებ წარმატებებს, ჯანმრთელობას, დროებით სასიამოვნო შაბათკვირას გისურვებ. ჯანმრთელობა, რაც თავარია, ნახვამდის. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. დღის აქტუალური თემაა.